21 ლექსი მაქვს საქართველოზე დაწერილი. საქართველოზე და გმირწინაპრებზე. რომლის დაბეჭდაც ძალიან მინდა და მეგონი დავბეჭდა ახლა. ერთი 20-30-მდე ეგზემპლარს ალბათ დავბეჭდა, რა ვიცი. რატომღაც მინდა წაგიკითხოთ ასეთი ლექსი პირობითად უწოდე კედელი. რომ წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოს არის კედელი. პირობითი სახელია. მე საქართველოს უწოდებ კედელს, უხსოვარ დროდან ხალხი აშენებს. ზოგს ლოდი მიაქვს, უნთებენ კანდელს, ზოგი ანგრევს და ზოგი წამშვენებს. საუკუნეთვის მას გაუძლია, არა ხალია, არც გუშინდელი. ხან იმარჯვებდა, ხანაც იძლია, კვიდრად ნაშენი ივერთ კედელი. წარსული რომ გადავრაზო, მე გულშიც არ გამივლია, სამშობლო ჩემო ლამაზო, ეკლიან გზებზე გივლია. დაეპატრონენ კედელს მტარვალნი, მასე ყრობიან უნდილად მკაცრად, მამულიშვილნი ბჭობენ მრავალნი, კედელს ანგრევენ შენების ნაცვლად. სამწუხაროა როცა გვყავს პირნი, ვისაც მამული არაფრად უღირთ, ფიქრ-აზრები აქვთ მათ გასაკვირნი, კედლის შენება არ უნდათ უღირთ. მოღალატურად ქვეყანა მართეს, აი გლის თავი სადიმალება, გლიჯეს და ყიდეს ცუდი დამართეს, ახალი დროის შადიმანებმა. ქართველნი ქართულს უცხოზე სვლიან, რა უნდა მოსთხოვო ღმერთო ამგვარებს, უცხონი ქართველთ სულისგან ფცხნიან, იყიდეს, ზარდეს, გადააგვარეს. ძლევა დიდგორის, ომი შამქორის, ან შემართება პატარა კახის, საცინი გახდა მარგინალ თხროვის, უცხოელებზე გაყიდულ ხალხის. მოღალატენი ჩანან ყველგან გზის სარბიელზე, ქვეყნის ღალატი, ზრახვები აქვთ გულში მალული, ერთი აქვთ ფიქრი თვით სარგებელზე. რის საქართველო, რა სამშობლო, რისი მამული, მაგრამ ქართული მიწა მამული სულ სხვადასხვაგვარად ვითარდებოდა, სისხლით და ოფლით ის დანამული, ძირს დაცემული ფეხზე დგებოდა. აქ სისხლის სპორნი დიოდნენ, ქართველებს მეტიც გვინახავს, ზვარაკად თვით მიდიოდნენ, ოსმალეთში თუ ისპაჰანს. სამშობლოს ტვირთის თელი სიმძიმე, საზიდი გახდა ბევრი მხცოვანის, ეს ტვირთი იყო ისეთი მძიმე, ვით ჯვარი იყო თვით მაცხოვარის. ხშირად ბრძოლებით გზას იკაფავდი, მაღლა გეჭირა ბრძოლის ალამი, ხან ბრწყინავდი და ხან სულ ზღაფავდი, გადაიტანე ბევრი ვარამი. ჯაბანი არსად ყოფილ ვართ, სისხლით გვიღებავს მთავგორნი, ჩვენი ჯიშის და მოდგმის ვართ, ვინაც მოიგო დიდგორი. შემდეგ შამქორს თუ ბასიანს, ტრიზლევა არ გააციე, ტრებს ძლევდი შუბით ვასრიანს, ხშირ ტრადიცია დაქციე. შემდეგაც მტრებთან ბრძოლებში, ტრიუმფებს სულ თავისობდი, ტრის ზრახვებსა და გრძნობებში, გრძეულ ბრძენივით მისნობდი. მე საქართველოს უწოდებ კედელს, უძველეს დროდან ხალხი აშენებს. თავი უწირავთ მეომართ, ბერ მღვდელს, ახლა ანგრევენ სიმწრით ნაშენებს. წარსული მიჩანს კედლის მშვენებად, არც ამქონია მე ამის ეჭვი, ეროვნულ კედლის ასაშენებლად, ჩვენც მივიტანოთ პატარა კენჭი. მამულო, ჩემო, ხნე და ვაშკაცო, ღვთისგან რჩეულო დასაკადრისო, კავკასიაში შენ სულ თავკაცო, დარჩები მარად, სამარადისო.